მოგესალმებით, დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს ისე უბრუნდება, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. როგორ უნდა მოხდეს ორსულობის მართვა 9 თვის განმავლობაში და რა არის ის მკურნალობის თანამედროვე მეთოდები, რომელზეც დღეს ექიმები მუშაობენ, საინტერესო რჩევებს ჩვენს გადაცემაში სამედიცინო კორპორაცია ევექსის სამიანო გინეკოლოგის გამგე ქალბატონი ლალი ლომიძეს განმოვისმენთ დღეს რჩევებს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო ლალი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ საუბარი ორსულობაზე და მასთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, მკურნალობაზე, პროცედურებზე და ასე შემდეგ. თავდაპირველად, როდის უნდა მოხდეს პირველი ვიზიტი ორსულის ექიმთან? ამაზე ვისაუბროთ პირველ რიგში. ორსული ქალის პირველი ვიზიტი უნდა მოხდეს ორსულობის 13 კვირამდე, რათა იქნას გამოკვლეული ორსული ქალი სრულყოფილად და დაიგეგმოს შემდგომში ვიზიტები. და რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ვადების დაცვა ზუსტად 13 კვირის განმავლობაში, რისგან შეიძლება ითქვას, რომ ისხვევს თავს ამ შემთხვევაში ორსული? რადგან პირველ ვიზიტზე საერთოდ ორსულობის მართვაში ჩადებულია, ეგ არის სახელმწიფო პროგრამა, არის პირველ ვიზიტზე ჩადებული ძალიან ბევრი კვლევა, სისხლის შარდის და ასე შემდეგ, თერაპევტის კონსულტაცია. ვიკვლევთ ორსულ ქალს სრულიად, თუ გამოვლინდა რამე პათოლოგია, რომ თავიდან ავიცილოთ შემდგომში გართულება და დაიგეგმოს ვიზიტები ქალის მდგომარეობიდან გამომდინარე. მაგით ავიცილებთ ძალიან ბევრ პრობლემას, რაც მე შეუქმნის ქალს ორსულობას საფრთხეს. აი რა მეთოდებით ხდება კვლევები, ან თუნდაც სახალციხეში რა მეთოდებით იკვლევთ და როგორ ხდება მეთვალყურეობა ამ პერიოდში, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ ჩვენს მსმენელს განაყურებას? მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი სამშობიერო სახლი, ჩვენ სამშობიერო სახლმა გაიარა ტიპირება, ჩვენ ვართ მეორე დონის კლინიკა სამცხე-ჯავახეთში, ჩვენ ვართ ერთადერთი მეორე დონის კლინიკა, სხვა კლინიკები არიან უფრო დაბალი პირველი დონის და ჩვენთან ხდება ძალიან ფართო გამოკვლევა თანამედროვე აპარატურით და როგორც ეხოსკოპიურად იკვლევენ ნაყოფის მდგომარეობას, ასევე ყველანაირი გამოკვლევა, რაც არის ჩატებული სახელმწიფოს მიერ, ყველაფერი აბსოლუტურად ხდება შარდის სისხლის ეხოსკოპია სპეციალისტების კონსულტაციებით. ძალიან კარგია, რომ თანამედროვე მეთოდებით მკურნალობთ უკვე ახალციხეში და კვლევებიც ხდება ფეხმძიმეების. აი საინტერესო და ალბათ დაინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და ორსულებს განსაკუთრებით, აქედან რა კვლევებია, რომელი გამოკვლევებია უფასო და რა შეღავათებით ისარგებლებენ თქვენთან ფეხმძიმე თავდადებით? სახელმწიფო პროგრამაშია ჩადებული 4 უფასო ვიზიტი, რომელიც აფინანსებს სახელმწიფო. არის პირველი ვიზიტიც ორსულობის 13 კვირამდე, მერე არის 18-20 კვირა, სადაც არის ჩადებული ეხოსკოპია და გამოირიცხება ყველა გენეტიკური პრობლემა. მერე არის ჩადებული მესამე ვიზიტი 30-32 კვირა და მეოთხე ვიზიტი 34-38 კვირამდე. ექიმის კონსულტაცია, სისხლის შარდის ანალიზები და ასევე არსებობს დამატებითი კვლევები. ახლა ჩვენ ხელმძღვანელობთ ახალი პროტოკოლების მიხედვით, ჩვენ ვეძახით გაიდლაინებით. მაგ გაიდლაინების მიხედვით არის ჩადებული ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის გამოკვლევა, დაუნის სინდომის სკრინინგი, სკრინინგი ფარულ ბაქტერიურიაზე. ანუ ძალიან ბევრი კვლევა არსებობს თანამედროვე მედიცინაში. თქვენ ახსენეთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კვლევები და ყველაზე მეტად კიდევ რა გამოკვლევები ტარდება და ყველაზე მეტად რას უნდა მიაქციონ ორსულებმა ყურადღება, რჩევები რომ მიცეთ და რაზე უნდა გამოკვლენ ყურადღება იმისთვის, რომ შემდეგში უფრო ცუდი შედეგები არ მიიღონ? პირველ რიგში მე მინდა ყველას ვურჩიო, რომ მოვიდნენ დროულად აღრიცხვაზე, ანუ ორსულობის 13 კვირამდე უნდა მოვიდნენ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩივილი არ ქონდეს, მაგრამ ყველა ორსული უნდა მოვიდეს პატარა ვადაზე, ანუ პირველ ტრიმესტრში უნდა დადგეს აღრიცხვაზე. შეიძლება არანაირი ჩივილი არ ქონდეს, მაგრამ გამოვლინდეს ძალიან ბევრი სხვა და სხვა პათოლოგია, რაც მერე გავლენას ახდენს ნაყოფზე.
აი მაგალითად რა პათოლოგიები არას უნდა მიექცეს ყველაზე მეტად, ჩვენში რა არის ყველაზე მეტად გავრცელებული, ერთად მოგმართავენ ორსული თალები თქვენ მაგალითად? Ну, საერთოდ საქართველო და სამცხე-ჯავახეთი არის ენდემიური ზონა, ანუ იოდდეფიციტური ზონა და ძალიან გავრცელებულია, ანუ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიები. ეგ იწვევს ჰორმონალურ დისბალანს და რა თქმა უნდა მოქმედებს ნაყოფის განვითარებაზე. ამიტომ აუცილებელია ფარისებრი ჯირკვლებზე გამოკვლევა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფარულ ბაქტერიურიაზე გამოკვლევა, რაც არის ჩადებული ჩვენ გაიდლაინში. ანუ რაც მთავარია, მოვიდეს ორსული ექიმამდე, მე ექიმი დაუგეგმავს ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება გაწერილი, ინფორმაცია იქნება მიწოდებული ორსულისგან, ორსულისთვის და დაიგეგმება შემდგომი ვიზიტები. დე. მკურნალობისა და გამოკვლევების პროცესში ქალბატონო ლალი, რამდენად აქვს მნიშვნელობა ორსული ქალის ასაკს? ასაკის მიხედვით თუ აქვს თავისი სპეციფიკური მკურნალობა, ან არ ვიცი მეთოდები, ამას რა მნიშვნელობას ანიჭებთ? ანუ ჩვენი გაიდლაინების მიხედვით გაწერილია, რომ არ აქვს ქალის ასაკს დიდი მნიშვნელობა, თუმცა არსებობს კვლევები, რომ 35 წლის შემდეგ პირველ ორსულობის დროს უფრო დიდი ალბათობა დაუნის სინდრომის განვითარებას, ამიტომ აუცილებელია დაუნის სინდრომის სკრინინგი, ჩადებულია პირველ ვიზიტში. დიახ. ეს რამდენად რთული პროცედურა? კისრის ნაოჭის ისქე ხდება დათვალიერება 10 კვირიდან 13 კვირამდე ეხოსკოპიურად და ძალიან ადვილად გამოირიცხება დაუნის სინდრომი. დიახ. და საინტერესოა ზოგადად ფრთხილობენ კიდეც პირველ რამდენიმე პირველ თვეებში უფრო სწორად ფეხმძიმე ქალები და ამბობენ, რომ ყველაზე ასე ვთქვათ საფრთხილოა და სარისკოა მით უმეტეს ვირუსების კუთხით. თქვენ რამდენად მისცემთ ამ კუთხით რჩევებს და რამდენად მართლაც საფრთხილოა პირველი კვირები? და საინტერესოა კიდევ ვირუსები გაციება და ასე შემდეგ რა გავლენას იქონიებს შემდეგ უკვე ნაყოფის მდგომარეობაზე? ნამდვილად პირველი ტრიმესტრი, ანუ პირველი 3 თვე ორსულობის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზუსტად ამ პერიოდში ხდება ნაყოფის ორგანოების ასე ვთქვათ ფორმირება და აი ამ პერიოდში წამლის დანიშნა ხდება, აი ძალიან დიდი სიფრთხილით ვირუსის გადატანაც. თუ აი ამ პერიოდში მოქმედა ვირუსმა, შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა პათოლოგიები, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორსული მოვიდეს აი ზუსტად ამ პირველ ტრიმესტრში, რომ გამოვრიცხოთ სხვადასხვა პათოლოგიო და რა თქმა უნდა მივცეთ რეკომენდაციები ორსულს, რომ აიცილოს თავი ამ ვირუსებისგან. როგორ შეიძლება აიცილოს, აი დაარჩევს მისცეთ გარდა ექიმთან ვიზიტისა? Ну, ჯერ ერთი არ უნდა იმყოფებოდეს, ესე იგი იმ სადაც მრავალ ხალხის შეგროვების ადგილზე, ასე ვთქვათ. ანუ ეხო ვირუსების პერიოდი რომ ვაატარო ნიღბები, აი მაგას შეგვიძლია მივცეთ რეკომენდაცია. თქვენ ახსენეთ, რომ მედიკამენტებს ძალიან დიდი სიფრთხილით ვუნიშნავთ ამ პერიოდშიო. ზოგადად თუ მიღებული ან არ ვიცი დაშვებულია ვაქცინაციები, ზოგადად თუნდაც ვირუსზე თუ განდაც სხვადასხვა ჩატარება, აცრები და ასე შემდეგ? ზოგადად წამლის დანიშნა, ნებისმიერი წამლის დანიშნა ვიტამინებით კი ხდება მარტო ჩვენების მიხედვით, ანუ უნდა იყოს მკაცრი ჩვენება, ვაქცინაციაც მარტო ჩვენების, ასე რუტინულად ყველასთვის არ ხდება. დიახ. რა შემთხვევაში ხდება ესეც, რომ გითხრათ თუ ყველასთვის არ ხდება? რაღაც მაღალი რისკის ჯგუფში, სადაც იმყოფება, ანუ აქ ვირუსების მიხედვით. თქვენ მედიკამენტებიც ახსენეთ და მედიკამენტებიც აუცილებლად ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მიიღონ და რა მედიკამენტებია დაუშვათ დაახლოებით, რაც არ უნდა მიიღონ, რაც აკრძალულია კატეგორიულად და თქვენ ექიმები რა შემთხვევაში უნიშნავთ ხოლმე მედიკამენტებს ორსულ ქალბატონებს? საერთოდ ორსულობა ეს არის ფიზიოლოგიური მდგომარეობა და ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობას არანაირი მედიკამენტი არ სჭირდება, არც ვიტამინი არ სჭირდება და თუ არსებობს სხვადასხვა გადახრა, ანუ ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, მე ინიშნება უკვე სხვადასხვა წამლები.
გარდა პირველი ვიზიტისა, პირველი ვიზიტი უკვე გავიგეთ, რომ მე-13 კვირაში უნდა მოხდეს, პირველი თვეები არის ყველაზე საფრთხილო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შემდეგი ვიზიტები ექიმთან უკვე როგორ ხდება, როგორ მიმდინარეობს, 9 თვემდე ორსულის, ასე ვთქვათ, მეთვალყურეობა, კვლევები, ეს პროცედურები რომ გითხრათ მოკლედ. შემდეგი მეორე უფასო ვიზიტი სახელმწიფოსგან ეკუთვნის ქალს მე-18 კვირიდან 20-მე-20 კვირამდე, ეგ თუ ქალს სხვა არანაირი პრობლემა და არანაირი ჩივილი არ გააჩნია, უკვე მე-18 კვირაზე მოდის ჩვენთან. მე-18 კვირა უკვე ეს მეორე ვიზიტი ხდება. მეორე ვიზიტია, ხდება ექიმის კონსულტაცია და უკვე ულტრაკირით სამიანი კვლევა. ძალიან საინტერესოა, რისგან შეიძლება იყოს გამოწვეული, ანუ როგორ მკურნალობთ, როდესაც ფეხმძიმობის ასაკთან შედარებით ბავშვის წონა, ნაყოფის წონა უფრო მეტია ან ნაკლებია, ეს რატომ ხდება ხოლმე, ესეთი შემთხვევები ხშირი არის და რამ შეიძლება გამოიწვიოს და თქვენ როგორ მკურნალობთ ამ შემთხვევაში? Ну, ჯერჯერობით პირველ რიგში უნდა დავადგინოთ, რომ ნამდვილად არის, ანუ წონასთან მეტი, ან პირიქით, ესე იგი, ზდის შეფერხება ნაყოფის, როცა დავადგენთ მიზეს, მაშინ შესაბამისად ხდება მკურნალობა. მაგალითად, დიდი წონის ნაყოფი, ეგ არის შაქრიანი დიაბეტის მაჩვენებელი, ანუ ქალის სკრინინგი ხდება შაქრიანი დიაბეტზე და შესაბამისად თუ აღმოჩნდა სხვადასხვა მიზეზები, როგორც რაც არის ყველაფერი აბსოლუტურად გაწერილი ჩვენ პროტოკოლში, გაიდლაინში, მაგით ხელმძღვანელობთ მარტო. ძალიან კარგი. ჩვენ ვისაუბრეთ ვირუსებისგან თავის დაცვაზე და სახლის პირობებშიც როგორ უნდა მოიქცნენ ორსულები, ასევე ძალიან საინტერესო ამ პერიოდში ალბათ საკვებიც, რა თქმა უნდა, როგორ უნდა იკვებოს ორსული ქალი იმისად და როგორი ცხოვრების წესით, ჯანსაღი ცხოვრების წესით უნდა იცხოვროს იმისათვის, რომ ჯამრთელი ნაყოფი დაიბადოს. თქვენ არჩევებს მისცემდით, ალბათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ძალიან ბევრს დაინტერესებს თქვენ არჩევებით. კვება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ორსული ქალისთვის, იმიტომ რომ ნაყოფის ზრდა და განვითარება ზუსტად არის იმაზე დამოკიდებული, რასაკვებს მიიღებს ქალი. აუცილებელია, რა თქმა უნდა, ხილის და ბოსტნეულის ყველა სახის მიღება, ხორცის და რძის ნაწარმის მიღება აუცილებელია. ყველანაირი, აი, ვიტამინების და მინერალური დამატებების დახმარებით, თუ ქალი სრულყოფილად ღებულობს საკვებს, არანაირი არც ვიტამინი, არც დამატებითი პრეპარატები არ დასჭირდება. რა თქმა უნდა, ძილის რეჟიმი, მუშაობის რეჟიმი, ფიზიკური აქტივობის რეჟიმი, ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. ანუ ყველაფერი უნდა იყოს დოზირებულად. მაგალითად, ძილის რეჟიმი, რა რეჟიმით უნდა იცხოვროს, რა განრიგით უნდა იცხოვროს, ასე ვთქვათ, რამდენი საათი უნდა ეძინოს? რა თქმა უნდა, ორსულქალმა ხო არ უნდა იყოს ღამის მორიგე და მინიმუმ უნდა დაიძინოს 8 საათი, რომ იყოს დასვენებული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოქმედებს მერე ნაყოფის ზრდაზე და განვითარებაზე. რა შეეხება სამუშაო განრიგს, ეს როგორი უნდა იყოს? Ну, ზოგს აქვს, აი, ესეთი, თქო, კომპიუტერთან ზიან ძალიან ხშირად და უნდა ადგნენ, გაიარონ, გამოიარონ. ფიზიკური აქტივობაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ უფრო მეტად ფიზიკური აქტივობა, ხო, რა თქმა უნდა. და თქვენ ახსენეთ საკვები, ის რაც უნდა მიირთვან, ვიტამინებიც ახსენეთ საკვები, თუ არის ისეთი საკვები, რასაც არ ურჩევთ თქვენ ფეხმძიმე ქალბატონებს? Ну, ფეხმძიმე ქალბატონებს ახლა მწარე, ძალიან მჟავე და აი, ღვიძლი ეს პროდუქტებს არ ურჩევთ. ალერგიულ პროდუქტებს რაც შეეხება, მითუმეტეს თუ ორსული ალერგიულია სხვადასხვა სახის პროდუქტების მიმართ, ასეთ შემთხვევაში რა ხდება? Ну, არ არის რეკომენდებული, რა თქმა უნდა, ალერგიული პროდუქტების მიღება, თუ ქალმა იცის, რომ ალერგიულია, თავისთავად არ მიიღებს, მაგრამ ზოგადად თაფლი, შოკოლადი და ესეთი პროდუქტების მიღება ძალიან მცირე დოზებით. მცირე დოზებით. ჩვენ საუბრობდით მედიკამენტებზე და დამოვიწყდა მეკითხა, მედიკამენტები იმ შემთხვევაში თუ მიიღებს იმ მედიკამენტებს, რაც აკრძალული აქვს ორსულს, ამ შემთხვევაში რა, ასე ვთქვათ, უარყოფითი შედეგები შეიძლება გამოიწვიოს, ამასაც რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვით. Ну, ყველა მედიკამენტი არის ქიმიური ნივთიერება, რომელიც შედის ქალის სისხლში და მერე გადადის პლაცენტაში, მოქმედებს ნაყოფზე. რა თქმა უნდა, გააჩნია მედიკამენტს, შეიძლება გამოიწვიოს
გამოიწვიოს როგორც ზრდის შეფერხება, ასევე შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა სახის პათოლოგიები, ამიტომ თვით ნებითას მედიკამენტების მიღება არაფრით არ შეიძლება ურსული ქალისთვის. აუცილებლად უნდა იყოს ყველაფერი ქიმიურჩევით და გათვალისწინებით. Კარგით, ვისაუბროთ ახლა ძალიან საინტერესოა, ასე ვთქვათ, მითებზე, რომელიც ძალიან ბევრი მითი არსებობს ხოლმე ფეხმძიმებში, მათ შორის ნორსულობის დროს თმის შეჭრა, თმის შეღებვა, საღებავით, ასევე ასეც ამბობენ, რომ გულძმარვა არის იმის ნიშანი, რომ ჭარბთმიანი ნაყოფი იყოს, და ძალიან ბევრი მითები არსებობს, რომელსაც ნაწილი, ასე ვთქვათ, მისდევს ასეთ მითებს, ნაწილს არ აინტერესებს, არ შეჭრა. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? Ну, რაც ეხება თმის შეჭრას, ნამდვილად მითია, ნამდვილად ცრურწმენა, შეიძლება თმის შეჭრა არ არის პრობლემა. გულძმარვას რაც ეხება, ეგ არის პათოლოგიური სიმპტომი და აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და უნდა გამოვიკვლიოთ რატომ არის თმის დანაყოფის თმის დასთან, რა თქმა უნდა, რნერი კავშირი არ აქვს. რაც ეხება თმის შეღებვას, ну, უნდა შეიკავოს თავი ორსულმა, იმიტომ რომ ქიმიური ნივთიერებებით იღებება თმიდან. თუმცა არსებობს ამიაკის გარეშე საღებავებიც, ну, შეუძლია გამოიყენოს ორსულმა. ძალიან კარგი, ჩვენ საეთერო დრო უკვე დასასრულისკენ იწურება, ასე ვთქვათ, და ბოლოს უკვე ვისაუბროთ ბოლო ეტაპზე, ასე ვთქვათ, მშობიარობაზე. არის ბოლო პერიოდში ბევრ საუბრობენ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ გაუტკივარებაზე. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, რამდენად კარგია ორსულებისთვის გაუტკივარება? ხომ არ აქვს ამას თავისი, ასე ვთქვათ, დადებითი რომ გაუტკივარება, თუმცა უარყოფითი პროცესები. თქვენ რამდენადან იჭერთ როგორც ექიმი ამას უპირატესობას? 22 საუკუნე არის საუკუნე ტკივილის გარეშე, რა თქმა უნდა, თუ ორსულს აქვს სურვილი რომ იმშობიაროს გაუტკივარებით, ჩვენ აუცილებლად უნდა შევუწყოთ ხელი. ჩვენ ვართ მეორე დონის კლინიკა, ანუ გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა რომ შევთავაზოთ ქალის ეპიდურული გაუტკივარება და რომელსაც სიამოვნებად იყენებენ ქალები. ზოგადად უპირატესობას რას ანიჭებთ? გაუტკივარებას, საკისრო კვეთას, ფიზიოლოგიურ მშობიარობას, აი ამაზეც რომ გვესაუბროთ რამდენიმე სიტყვით. რა თქმა უნდა, უპირატესობა ფიზიოლოგიურ მშობიარობას, საკისრო კვეთას, და ეს არის ოპერაცია, რომელსაც აქვს თავისი ჩვენებები და არ არის სასურველი, თქვათ, გალმა სურვილით რომ გაიგეთოს საკისრო კვეთა, რადგან აქვს ძალიან ბევრი გართულება, ეგ როგორც ყველა ოპერაციას. და გაუტკივარება ეგ არის ქალის არჩევანი. ქალის არჩევანი და არაფერის. რაც შეეხება საკისრო კვეთას, რამდენჯერ შეიძლება გაიგეთოს ქალმა საკისრო კვეთა და ანუ რამდენია ყველაზე, ასე ვთქვათ, რეკომენდირებული? საკისრო კვეთა უნდა გაიგეთოს იმდენი, აი რაც მისცემს შესაძლებლობას მაგის ასე ნაციბური პოსტოპერაციული ნაციბური. Ну, 2-3 საკისრო კვეთა, მაგაზე მეტი უკვე გართულებების ალბათობა უკვე მატულობს, ამიტომ არ არის სასურველი 3 საკისროზე მეტი გაკეთება. დიახ. და ბოლოს ისევ საკისრო კვეთაზე კითხავთ, თქვენ ამბობთ გართულებებს, გართულებები მოსდევს მითუმეტეს მესამეს და ასე შემდეგ. რა გართულებებთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე და თქვენ ერჩევა როგორ იქნება, როგორ უნდა მოუვარონ თავს ამ შემთხვევაში ქალებმა? გართულება ეგ როგორც ყველა ოპერაცია, საკისრო ეჭრება მუცელი, იქიდან ხდება ნაყოფის ევაკუაცია, მერე იყურება მუცელი. შეხორცებებია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ორგანოს შეიძლება იყოს ტრავმა და ასე შემდეგ ტკივილები. ამიტომ ყველაფერი უნდა მოხდეს თავის ჩვენებით. სახლის პირობებში ამ შემთხვევაში თვითონ ქალმა როგორ უნდა მოუაროს თავს, რა უნდა გაითვალისწინოს, მთავარი რჩევები რომ იცეთ? ფიზიკური აქტივობა აქტიურად უნდა ჩაერთოს ბავშვის მოვლაში, რომ თავიდან აიცილოს სხვადასხვა გართულება. და გადაცემის დასასრულს ბოლოს რამდენიმე ყველაზე მთავარი რჩევა რომ იცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, განსაკუთრებით ორსულ ქალებს, რომლებიც ახლა გვისმენენ ან გვიყურებენ, რა მთავარი უნდა გაითვალისწინონ ამ 9 თვის განმავლობაში იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, შემდეგ უკვე ცუდი შედეგები არ მიიღონ და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა ქალბატონებმა? ყველას მინდა ვურჩიო რომ მოვიდნენ დროულად აღრიცხვაზე, ანუ ორსულობის 13 კვირამდე, აუცილებლად დაესწრონ ყველა ვიზიტებს გაწერილ ვადებში, როგორც მიუთითებს ექიმი, არ მიიღონ არანაირი მედიკამენტი ექიმის რჩევის გარეშე,
და იმშობია რომ შესაძამის სამშობიერო სახლში. დიდი მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ საუბრობდით იმაზე, თუ როგორ უნდა მოუვარონ რუსულმა ქალებმა 9 თვის განმავლობაში თავს. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი სამედიცინო კორპორაცია ევექსის სამიანო გინეკოლოგიური განყოფილების გამგე ლალი ლომიძე იყო. მადლობა ქალბატონო ლალი. მე დაგემშვიდობებით, ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში, ოღონდ ახალი თემით და ახალი სტუმრით. ნახვამდის.